რუსეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები დღეს აქციას გამართავენ. აქციის მიზანია რუსეთის ტერიტორიაზე მცხოვრები მოქალაქეების საქართველოს საპარლამენტო არჩევნებისთვის რეგისტრაციის, ინფორმირებისა და საარჩევნო პროცესში ჩართვა. აქცია მოსკოვში, გეორგიევსკის სკვერში პირველი ნახევარზე დაიწყება. კამპანია 26 მაისს კიევში მრვალრიცხოვანი აქციით გაიხსნა. ანალოგიური აქცია ავსტრიის დედაქალაქ ვენაშიც გაიმართა. საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის გლობალურ კამპანიას მომავალშიც გააგრძელებს.